ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ჯო ბაიდენი ამბობს, რომ ის არ დაუჭერს მხარს ისრაელის თავდასხმას თეირანის ბირთვულ პროგრამასთან დაკავშირებულ ობიექტებზე. ბაიდენმა ეს განცხადება მას შემდეგ გააკეთა, რაც ტელეფონით ესაუბრა დიდი შვიდეულის ლიდერებს, ასევე საფრანგეთის, გერმანიის, იტალიისა და დიდი ბრიტანეთის საგარეო საქმეთა მინისტრებს. მათ განიხილეს თანამშრომლობა ირანის წინააღმდეგ ახალი სანქციების დაწესების თაობაზე. პასუხი არის არა. ჩვენ განვიხილავთ ისრაელელებთან, თუ რა საპირებენ ისინი. მაგრამ ჩვენ შვიდივე ვთანხმდებით, რომ მათ აქვთ საპასუხო ზომების უფლება. ამავდროულად ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის სპიკერმა მეთიუ მილერმა განცხადება გააკეთა ისრაელის მიერ გაეროს გენერალური მდივნის ანტონიო გუტერეშის პერსონა ნონ გრატად გამოცხადების შესახებ და განაცხადა, რომ ეს გადაწყვეტილება მიზანშეწონილი არ იყო. გუტერეშმა არაერთხელ მოუწოდა ისრაელს კონფლიქტის დეესკალაციისკენ, ყურადღება სამახვილებდა ღაზის სექტორსა და ლიბანის სამხრეთით არსებულ უმძიმეს ჰუმანიტარულ ვითარებაზე. ისრაელის ელჩმა გაეროში ამ მოწოდებების პასუხად განაცხადა, რომ გუტერეშის ბოლო განცხადებები რეალობისგან მოწყვეტილია.